კონფერენციას დაესწრებიან და მის მუშაობაში მონაწილეობას მიიღებენ გამოცდილი მკვლევარ მეცნიერები, ახალგაზრდა სპეციალისტები, პრაქტიკოსი, ქორეოგრაფები, ექსპერტები, სტუდენტები, ჰუმანიტარული და სოციალურ-პოლიტიკური დარგის სპეციალისტები. ამ თემაზე უფრო ვრცლად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ, რა თქმა უნდა. სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარე, ხელოვნებათმცოდნე, პედაგოგიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ოლე გალავიძე და საქართველოს მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს არამატერიალური მემკვიდრეობის ექსპერტი, ჰუმანიტარულ მეცნიერებათა დოქტორი მაკა თაქთაქიშვილი, თანამშრომლობის მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოკლედ გამონახეთ დრო, იმიტომ რომ ვიცით, რომ მთლიანი კონფერენცია გაქვთ გაწერილი. დიდი მადლობა, რომ მოხვედით. კი ბატონო, მოკლედ შინაარსი გავაკეთეთ კონფერენციის, მაგრამ აი თქვენ რომ აგვიხსნათ დედავა, რა უნდა თქვენგან დავიწყებ. და კონფერენცია ვიცით, რომ ტრადიციულად დადება და ასე შემდეგ, ყველაფერი რომ გვითხოთ. Ну, პრინციპულსა მოგესალმებით, თქვენ მოგესალმებით, თქვენს ერთგულ მაყურებელს, აჯარას ტელევიზიას თავის ერთგული მაყურებელი ხავს ვუდავთ. ჩვენ აქ საინფორმაციო სივრცეში ითქვა, რომ ეს არის ტრადიციული ღონისძიება, ტრადიციული ღონისძიება, სადაც ჩვენთან სტუმრად ჩამოდიან საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ყოველწლიურად ნელ-ნელა ფართოვდება ეს წრე. და განსაკუთრებით ღირებულია ჩვენთვის არა მარტო ის ფაქტი, რომ ჩვენი მეზობლები და მეგობარი ქვეყნებიდან ჩამოდიან, არამედ ხელმძღვანელი სტრუქტურებიდან, UNESCO-სა და უკვე საერთაშორისო ასოციაციის წარმომადგენლები ჩამოდიან, მათი პირველი პირები ჩამოდიან ფაქტიურად და ჩამოსული არიან ისინი უკვე ჩვენ დავტოვეთ ახლა უნივერსიტეტის საერთო დარბაზში, სადაც ღონისძიება შეიძლება წუწუს და დაწყებულია და დაიწყება კიდევაც. ეხლა კონფერენციაზე რო გადავიდეთ, უშუალოდ რა არის? წელი ატარდება და მიზანზე თავარი მიზანი ამ კონფერენციის თავის. კი ბატონო, აღვახსენეთ ახლა და სწორედ ახლა უნდა გადავსულიყავი. ჩვენ საქართველოში ახლა არ იქნება, არ ვიქნები ორიგინალური თუ ვიტყვით, რომ ჩვენ ძალიან სერიოზული ფოლკლორული მემკვიდრეობის პატრონები ვართ. მათ შორის, რა თქმა უნდა, არის ქორეოფოლკლორი, ქორეოგრაფიული ფოლკლორი, სადაც აჭარას განსაკუთრებით ერთ-ერთი წამყვანი პოზიცია უჭირავს. წამყვანი პოზიცია რომ უჭირავს, ეს იმაშიც გამოიხატა, რომ გამოიხატება, რომ დაუშვათ შესანიშნავი ანსამბლები გამოდიან აჭარიდან ყველგან, ყველა ტიპის ღონისძიებაზე, მაგრამ განსაკუთრებულ ყურადღებას ამ საქმეს უთმობს შესაბამისი პროფილის სამინისტრო და ამჟამინდელი მინისტრი ქალბატონი ინგა შამილიშვილი. ისინი ძალიან გვერდში უდგანან ქორეოგრაფიის მოღვაწეთა კავშირს და თქვათ ფინანსური უზრუნველყოფის თვალსაზრისით და ასე და მე განვიხილავთ, არის დისკუსიები მთელი 2-3 დღის განმავლობაში, არის როგორ გადავარჩინოთ ფოლკლორი, ალბათ ხო, ესა მთავარი საუბრო თემა კონფერენციაზე. რა თქმა უნდა, როგორ გადავარჩინოთ ფოლკლორი და როგორ გავიტანოთ ფოლკლორი კლასიკურ სცენაზე. ეხლა მოგეხსენება, თანამედროვე პირობებში ფოლკლორი აღარ წარმოიშვება სათანადო რეალობა უკვე ისეთნაირად ჩამოყალიბდა ურბანულ გარემოში და გლობალიზებულ გარემოში. და სამწუხაროდ, რაც გვაქვს, იმასაც ვკარგავთ. რა თქმა უნდა. და რა შეგვიძლია ქავატო მაგასაც ვკითხოთ, თქვენ ამ კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი თემა არის თქვენ როგორც ამბობთ, გადარჩენა იმის, რაც არის და პლუს ამას მოძიებაც ალბათ იმის, რაც შეიძლება შემდეგ გათანამედროვდეს. აი ამ კუთხით რა გადარჩა, რამდენად ხშირად ხდება მათი მოძიება, სად ხდება, აი ყველაფერი რომ გვითხრათ. მოგესალმებით, მისალმებით თქვენს მაყურებელს. მართალი ბძანეთ, ფოლკლორი მართლაც საფრთხის ქვეშ არის. თუმცა თუ შევხედავთ ამას არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის საერთაშორისო კონვენციის თვალსაზრისით, ეს სულაც არ არის საფრთხე. ანუ ის თანმდევი პროცესები, რომელიც თან ახლავს ხალხურ შემოქმედებას და გარკვეული კორექტირება, ცვლილებები შეაქვს მასში, ეს ჩვეულებრივი, ეს მისი სიცოცხლის თანდევი პროცესია და ნიშნავს იმას, რომ ის გრძელდება.
გრძელდება ის ცოცხლობს, ოღონ ცოცხლობს უკვე სხვა გარემოში, უკვე მორგებული იმ სოციალურ პირობებს იმ ადამიანების ყოფას, ვინც მისი მატარებლები არის. ეს ასე კაი თემას გამოსცემა, ჩვენ ტელევიზიაში არის გადაცემა ეთნოფორი, მიხეილ კაბაიძე აკეთებს გადაცემას და დაიხშირა თუმცა საზღვარგარეთ გასვლა და მაგათი თურქეთში არაერთი სიმღერა აღმოაჩინა, მან აღმოაჩინა მისი გადამღები ჯგუფით იყო წასული, ეს არის ამ ყველაფერს ჩვენ მაყურებელს ვაჩვენებთ. ალბათ ეს ერთ-ერთი მე ძალიან მინდა არ გამომჩეს და თქვენს მაყურებელს უთხრა, ის ალბათ იცის ეს ყველამ, რომ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო აღრიცხავს ამ არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობას და გარკვეულწილად შეაქვს ის სახელმწიფო რეესტრში. აჭარის თვის დამახასიათებელი ხორუმი კარგახანია უკვე ამ ნუსხაში არის და სწორედ დაფიქსირებული არის იმ არაჩვეულებრივი ქორეოგრაფების ერთობლივი ძალისხმევით, ვინც იცის ფოლკლორის ფასი და ვინც იცის ამ ცეკვის სათავეები და დღევანდელი მდგომარეობა. ვფიქრობ, კონფერენციის ერთ-ერთი მიზანი სწორედ ისიც არის, რომ რაც შეიძლება მრავალფეროვნად წარსდგეს ქართული ცეკვა თავისი სამეცნიერო და უშუალოდ დღევანდელი მდგომარეობის აღწერილობით, ფართომაყურებლის წინაშე, მსმენელის წინაშე გაიმართოს მსჯელობა მის პრობლემებზე, მის თანდევ პრობლემებზე და გამოინახოს შესაძლებლობები, გზები, როგორ შეიძლება ეს პრობლემა რაშია? ან ეს არის დამახინჯება ამ ქორეოგრაფის თუ უბრალოდ რაღაცა მილევა და მივიწყება ყველა ძალიან ხშირად მესმის ხოლმე, ესეც რაღაცა ცეკვა იდგმება, თუნდაც ესე ცნობილი ანსამბლების შემდეგ, როგორც არის უყიშვილები არისანი, აი რაღაცა კრიტიკა მოდის ქორეოგრაფების მხრიდან, რომ აი ამის შეცვლა არ შეიძლება. რა ვნახეთ, ხდება კონფერენციაზე და არამატერიალური მემკვიდრეობის კონვენცია სწორედ დიახ, მე თავს ნებას მოცემ ბატონოლე, არამატერიალური მემკვიდრეობის კონვენცია და ის, რომ ჩვენ ამ კონვენციის წევრი ქვეყანა ვართ, სწორედ ამას გვეუბნება, რომ დააფიქსირეთ ის, რაც არის დღეს, იმისთვის, რომ ხვალ იყოს საშუალება მივაქციოთ ყურადღებას იმას, რაც გუშინ იყო. ან ყოველწუთიერად საჭიროა განახლება ამ ფიქსაციისა და საჭიროა იმის ანალიზი, რა პროცესები მიმდინარეობს. როგორ განვითარდება ეს, რა მოაკვდება, რა შეემატება, როგორ სტილს შეიძენს და როგორ მიიღებს მას მაყურებელი და როგორ ჩაერთვება მის საქმიანობაში, ეს უკვე იმ სოციუმის საქმეა, ვინც მას პრაქტიცირებს. ბატონი ოლეგი, ქორეოგრაფი ბრძანდებით თქვენ და თქვენ დაეთანხმებით ამ კლასიკური დასრულებული ფორმა მიუცეთ, ეს ძალიან აქტუალური საკითხია, მაგრამ არსებობს გარკვეული საფრთხეები. ჯერ ერთი, რომ იკარგება ძალიან ბევრი რამ და გადააქვს და მერე ამ ბოლო დროს რაღაც გაუკმარტებული ვარიანტი წარმოვიდა, რომ როცა ქართული ცეკვის ღირსებები გადააქვს სხვაგან, ადგა ჩვენი ზოგიერთი ქორეოგრაფი და უკვე პროცესი დაიწყო. ახლა იქედან გადმოაქვთ. მაგალითად, ჩრდილოეთ კავკასიის რესპუბლიკებიდან შემოიტანეს გაუთევებელი რაღაცა ტრიუკები, მალაყები, ტრიალი. ეს ეგეთოდა ლიზგინკა, რომელიც. რა თქმა უნდა, ხო, რა თქმა უნდა, ლიზგინკა კიდე უფრო სხვა პრობლემაა. შემთხვევაში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში, თქვათ, აი წყვილთა ცეკვებში ახლა მოიხსენება ჩრდილოეთ კავკასიაში, იქ სადაც მუსულმანური გარემო იყო ტრადიციულად, ხო, იქ არ შეიძლება და წყვილის ცეკვა მამაკაცისა და ქალის ცეკვა ფაქტობრივად არ იყო წყვილი, თუ ცეკვა და მამაკაცები ცეკვავდნენ და პირახდელი ქალის ცეკვა, ხო, საერთოდ გამორიცხული იყო. ეხლა ეს ყველაფერი გადაიტანეს, მაგრამ გააკეთეს ის, რაც ჰქონდათ, ის ვთქვათ, იქ ლესგინკა იმდენია, რამდენიც არის, ვთქვათ, 33 ოფიციალური ენა არის დაღესტნო რეალობაში და არის ავარელების ლესგინკა, დარგინელების ლესგინკა, ლეკების ლესგინკა და ნუ მთელი და იქ არის სწორედ ეს ტრეალები, აკრობატიკა და ახლა იმის შემოტანა დაიწყო. მოგეთ, კონფერენციაში შევიდა ამ ყველაფრის თემა და აი კონფერენციაზე ჩვენ ზუსტად საკითხებზე ვჟელობთ, რომ აი რა ვქნათ, როგორ გავაკეთოთ და იქ არიან ჩვენი ქორეოგრაფები და წერილის წარმომადგენლები და
რომ რა ზღვარს იქეთ გადასვლა აღარ შეიძლება. ჩვენ ვიცით რომ თქვენი მთლიანი დღე დღეს გაწერილია და მოკლედ ბაყურებელსაც ბოლოს რო უთხრათ. დღესაც ყოველს ვარსკვლავი გაიხსნას და ვისი ვარსკვლავი უნდა გაიხსნას უთხრათ ბაყურებელსაც თან დავემშვიდობ. მე მართალი გითხრა მე და სად გაიხსნება ეს ვარსკვლავი? ეს კაი გაიხსნა სახელმწიფო ანსამბლის წინ და ზოგიერთი რამ საიდუმლოდ ხო შევინახოთ? ზოგიერთი რამ საიდუმლოდ ინახავს ანსამბლის ხელმძღვანელობა და ამიტომ ვარსკვლავი გაიხსნა და წარმოსახელეთ ვის ვარსკვლავი? ჩვენ ვიცით ვის ვარსკვლავი და მე ამ ვარსკვლავის გახსნა ძალიან დიდი ხანია ველოდები, იმიტომ რომ ეს ადამიანი ამ ყველაფერს წარიმშობს. მისი ღვაწლი აჭარაში და ჩამოვიდანე ჩვენ მთელი კომპლექსი ჩამოვიტანეთ მედლებისა და ორდენების, რომელთაც დავაჯილდოვთ ღირსეულ ორდენებს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ კი მოკლედ ესეთი ძალიან მიხარესაც ფოლკლორზე საუბარეთან აჭარაში ამ ყველაფერს ძალიან განსაკუთრებულად აკეთებს ძალიან ბევრი ადამიანი, მოკლედ ძალიან ბევრი ხალხი გაცხრება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კონფერენცია ძალიან ბევრ კარგ ამბავს ფოლკლორის ამბებში შეიძლებაც რომ კარგი გამოდგება. დიდი მადლობა. გადავდივართ შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და საზოგადოებრივი მაუწყებლის საერთაშორისო ტელევიზიის და რადიოს პროექტი გრძელდება. ამჯერად უნდა გავიცნოთ სალომე დეკა.